მოგესალმებით დღეს რიგარეშე ჩვენი გადაცემაა ფაქტი მოვლენა კომენტარი ანალიტიკური საუბრები დემურ გიორხელიძესთან ერთად იმდენად სწრაფად ვითარდება მოვლენები რომ რეაგირება აუცილებელია მე ხმას გადავამოწმებ და დავბრუნდები ოპერატორიც მე ვარ კადრიც უნდა გავასწორო ასე რომ ცოტაც და დავიწყებ მე მგონი ნორმალურია ჩვენი სასაუბრო თემა დღეს არის მსოფლიოში განვითარებული მოვლენები და რა თქმა უნდა ქვეყნის შიგნით მოვლენები რომლებიც დანახული უნდა იყოს იმ ფონზე რაც გარეთ ხდება ხედავთ თქვენ რა გასაოცარი სისწრაფით ვითარდება მოვლენები და რამდენად მოითხოვს ის ზუსტ ანალიზს მოდით დავიწყოთ იმით რითაც მე რამდენიმე დღის წინ ანუ ორიოდე დღის წინ ოღონდ დარწმუნებამდე საღამოს დავწერე ის რაც თავიდან ბოლომდე ეყრდნობოდა შეერთებული შტატების უმაღლესი დონის სამხედროების დაზვერვის მონაცემებს და ასე შემდეგ არის ყველაზე მთავარი სამხედრო რომელიც გამოვიდა და ღიად თქვა რომ შეერთებული შტატები არ არის მზად ასეთი ომის წარმოებისთვის მას უბრალოდ არ ეყოფა რესურსი შემდეგ გამოვიდა დაზვერვის ხალხი და თქვეს რომ შეუძლებელია არანაირი ირანის ბირთვულ ბომბზე საუბარი არ არის გამოვიდნენ სხვები რომლებიც ასევე საუბრობდნენ და შეიქმნა ისეთი შთაბეჭდილება რომ ამერიკის შეერთებული შტატები ამას არ გააკეთებდა რატომ პრეზიდენტის ვალია დაეყრდნოს იმ სამსახურებს რომლის გარეშეც მისი გადაწყვეტილება არასდროს იქნება სწორი პირველ რიგში ეს არის თუ საომარ მოქმედებებზეა საუბარი სამხედროები და დაზვერვა ფაქტობრივად მეორე დილით როცა ეს მე დავწერე და სულაც არ იყო ჩემი მოსაზრება და მე ჩემ მოსაზრებებს არასდროს არ ვალავ და ღიად ვამბობ ეს იყო მეტი რაღა უნდა წაიკითხოს ადამიანმა მე ვიფიქრე რომ ის რაც განწყობა იყო შეერთებულ შტატებში ის გაკეთდებოდა და შეერთებული შტატები როგორც წერდნენ უარს იტყოდა ირანის წინააღმდეგ აშკარა საბრძოლო მოქმედებების დაწყებაზე ამაზე მიუთითებდა სხვათა შორის ყველა სუპერანალიტიკოსი ამერიკაში რომ ეს არ იყო გამართლებული
მაგრამ მოხდა ის, რაც ძნელად დასაჯერებელი იყო, შეერთებული შტატების პრეზიდენტმა უარყო ყველას მოსაზრება და ისრაელთან ერთად განახორციელა დარტყმები. ჩემი შეფასებები ეყრდნობა მხოლოდ ფაქტებს და არ წარმოადგენს რომელიმე მხარის ინტერესების ან და თუ გნებავთ სიმპათია ანტიპათიების გამოხატულებას, იმიტომ რომ ჩემი როგორც ამ შემთხვევაში საჯარო პირის პოზიცია პერსონალურად მე რა მომწონს, ამაზე არასდროს მისაუბრია და არასდროს ვისაუბრებ, მე უდიდეს პატივს ვცემ ყველა იმ ადამიანს, რომელიც უსმენს ჩემს გადაცემას, სხვათა შორის წინა გადაცემა 93,000-ზე მეტმა ადამიანმა ნახა და დაახლოებით 200-მდე ადამიანი იყო, სამწუხაროდ ახალგაზრდები წერია. ეს არის შინ მიმავალი ამ დამყარი იდეოლოგიით გამოთაყვანებული ადამიანები, რომლებიც სერიოზულად ჩემგან არ აღიქვება და კარგად იცით მე ბოდიში რასაც უწოდებ მათ, მაგრამ თემა არ არის. მე არ შემიძლია 93,000-ში 200 და თუ გნებავთ 300 კაცზე გავაკეთო რაიმე აქცენტი, ან და მათ მოსაზრებას გაუწიო რაიმე ოდნავ მაინც საყურადღებო დამოკიდებულება და რაიმეში გავითვალისწინო, ეს გამორიცხულია. მოხდა ის, რაც მოხდა, განადგურებული იქნა ირანის უმაღლესი ხელისუფლების საკმაოდ დიდი ნაწილი, მაგრამ ჩვენ დღევანდელი გადასახედიდან რომ შევაფასოთ ეს მოვლენა, გვმართავს მარტივი რამ. კარგია მუსულმანური სარწმუნოება, სუნიტები კარგები არიან, შიიტები ცუდები არიან, ირანი და საქართველოს ურთიერთობა ისტორიულად რთული იყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ თემებზე საუბარი იმ პროცესში, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით, აბსოლუტურად აზრს მოკლებულია, წარმოუდგენელია, მე ვისაუბრო ვიღაცის ცუდობაზე და კარგებაზე, მე უნდა აღწერო სიტუაცია. აი ამაზე გიждდებიან ეს ჩვენი საწოდავი შინ მიმავლები, სადღაც რო აპროტესტებენ თითქოს რაღაცას და სინამდვილეში ოცნებას ტოვებენ ზედაპირზე, მათი უტვინო პოლიტიკური საქციელის გამო, მაგრამ ამაზე მეორე ნაწილში. მე უნდა აღწერო სიტუაცია. მე არ მაინტერესებს ამ წუთში და არ შეიძლება ჩემი ინტერესში იყოს ის, რომ მე ჩემი პირადი შეხედულებებით გესაუბროთ, კარგია ირანის მმართველობა, არ არის კარგი. ეს არ არის განხილვის თემა, რატომ? ქართული სახელმწიფო არის დამოუკიდებელი ქართული სახელმწიფო ჯერჯერობით. მას უწევს იმ გარემოში ცხოვრება, რომელ გარემოშიც ჩვენ ცხოვრობთ, სამხრეთ კავკასიაში, ჩვენ გვყავს ახლო მეზობლები, გვყავს ცოტა მოცილებული და გვყავს შორეული მეზობლები. ჩვენ მათ კარგებად და ცუდებად ვერ დავყოფთ, იმიტომ რომ სახელმწიფოს საფუძველი არის პრაგმატული და პროფესიული პოლიტიკა და არა იდეოლოგიური მახინჯი წარმოდგენები, თუ რა არის კარგი და რა არის ცუდი და რა იყო წარსულში. წარსულში რა იყო დღეს ვერანაირად ვერ გავუკეთებ იმის პროექცირებას, იმიტომ რომ სხვა კოორდინატთა სისტემაა და სხვა რამ ხდება. იმისათვის ჩვენ რომ გავიგოთ თუ რა ამოძრავებს იმ ხალხს, რომელსაც ირანელები ქვია, ჩვენ ემპათიის გრძნობა გვჭირდება. ჩვენ უნდა შევაბრუნოთ ჩვენი თავი და შევხედოთ ირანელის თვალით, შიიტი ირანელის თვალით რაც მოხდა. ერთი რამ ამ პროპაგანდით წყალწაღებულ ქვეყანაში, როგორიც საქართველოა. როგორც კი პირველ დღეს დარტყმა მოხდა, იმ საკანალიზაციო, საინფორმაციო არხებით უცებ გაჩნდა დასავლეთიდან წამოღებული კადრები, რომ ირანელებს უხარიათ თავითი ლიდერის სიკვდილი და ეს მცირერიცხოვანი ორგანიზებული ჯგუფის კადრები, რომელიც კარგად იყო დამუშავებული სპეცსამსახურების მიერ და რომელიც პირველად ინგლისში გაუშვეს, აღმოჩნდა თავიდან ბოლომდე ბლეფი და ბლეფი ეფუძნება
იმას, რომ გაასაღო ამ პატარა ჯგუფის ორგანიზებული პროტესტი მთელი ირანული შიიტური მოსახლეობის განწყობებზე არის უვიცობის შედეგი. კიდე გეუბნებით, მე ვაფასებ რაც არის. მე რა მომწონს არ ვეხებებ, თუმცა ამის გამეორება მჭირდება, იმიტომ რომ ამ წინგარეცხილ ხალხს, რომლებიც შემოდიან ჩემ გვერდზე და ყველაფერს კითხულობენ, ელემენტარული ინტელექტი არ ყოფნით, რომ რაიმე გაარჩიონ. შიიტების სარწმუნოების თვალსაზრისით თუ შევხედავთ ჩვენ, მოკლული იქნა მათი სარწმუნოების რიგით მეორე იერარქი. ეხლა ჩვენ ყავდა შესანიშნავი ირანისტები და ეხლა რომ შემორჩენილი იყოს ეს ხალხი, მე მგონი შემორჩენილია, ისინი უნდა საჯაროდ გამოდიოდნენ და დეტალებში საუბრობდნენ იმაზე, რასაც ქვია ირანული კულტურა, კარგია, ცუდია არა, მოვლენების განვითარება ჩვენ სხვანაირად, რა არის შიიზმის საერთოდ, რა არის ის მიმდინარეობა შიიზმისა, რომელიც ირანშია ეგრეთ წოდებული რუსები ამბობენ დბუდესეტნიკები, ანუ 12-ულები, ჩვენეულად ქართულად რო ვთქვათ. ეს არის იმ 12 იმამის მიმდევრები, ალის შთამომავლები, ალი იცით, მე მგონი ვინც იყო, წინასწარმეტყველი და მუჰამედის და მთავარი რა არის, იცით? ამერიკული პოლიტიკის ყველაზე დიდი შეცდომა ის არის, რომ მათ სარწმუნოების ლიდერი, კარგი კაცი იყო, ცუდი კაცი იყო, არ მაინტერესებს, არ შეიძლება ამაზე ლაპარაკი. კარგი კაცია რომის პაპი, ცუდი კაცია, თქვენ წარმოიდგინეთ, ახლა მუსულმანებმა რომის პაპი რომ მოკლან, რა მოხდება? ძალიან ცუდი, ხო? ახლა წარმოიდგინეთ თქვენ საქართველოში, რომ პატრიარქი მოკლას ვიღაცამ გარედან. რა შანსი აქვს იმ გარეს საქართველოში? ნული შანსი. ამიტომ ამერიკელების შანსი მხოლოდ იმის გამო, რომ მთელი შიიტური ირანი ფეხზე დგას და მზად არიან, ხას უსვამ, თქვენ რა მოგწონს, გაწიეთ უკანა პლანზე. ეს არის ხალხი, რომელიც მზად არის დაიხოცნონ თავიანთი რწმენისათვის. კარგებია, ვიძახოთ, კარგებია, ცუდებია, ამნაირებია, იმნაირ, რას ცვლის? თქვენ ხო ვერ შეცვლით შიიზმს, თქვენ ხო ვერ შეცვლით მუსულმანურ სარწმუნოებას, ესე იგი უნდა გაიგოთ, ხომ რა ხდება? შეგიძლიათ გაიგოთ, რაც ნიშნავს მოწამეობრივი სიკვდილი და დღეს უკვე ძალიან ცნობილმა ამერიკელმა ანალიტიკოსებმაც და არა მარტო ამერიკაში შენიშნეს ის, რომ ფაქტობრივად ხომენი შეგნებულად წავიდა ამ სიკვდილზე, არსად არ დამალულა, არც ბუნკერში ჩასულა, არაკადრა თავის თავს. კიდე გეუბნებით, მიიღო მოწამეობრივი სიკვდილი და მისი რწმენის შესაბამისად ის გადავიდა იმ სამყაროში, რომელიც ყველა მორწმუნესთვის ჩვენებურად ამას 60-ს ვუძახით და ასე შემდეგ, ხო? ესე იგი, ჩვენ ვერ გავიგეთ ფუნდამენტალური წარმოდგენები, რომელიც ირანულ საზოგადოებას ამოძრავებს და ჩვენ ვერ გავიგეთ ის, რომ ირანის დღევანდელი ოპოზიციაც კი ოპოზიციაზე საუბრო, ამ ხელისუფლებისა, რომელიც არის აიათოლებისა, რა თქმა უნდა ისინი მოსურნე არიან, რომ რეჟიმი შეიცვალოს, მაგრამ დღეს აცხადებენ, რომ ასეთი გზით რეჟიმის შეცვლა მათ ვერ წარმოუდგენიათ, ჯერ ერთი ძალადობა რეჟიმს არ შეცვლის. ძალადობა ირანს ვერ დაამარცხებს. მე გეუბნებით განწყობებს, რაც არის 90 მილიონი კაცი თქვენ ვერ მოკლავთ.
ამ რწმენას თქვენ ვერ შეუცვლით, თქვენ ხელი შეახეთ მეორე სიდიდის სასულიერო პირს, ანუ ლიდერს და თქვენ მოკალით ის, ესე იგი თქვენ უნდა ელოდოთ იმას, რომ აქ მოვლენები ისე განვითარდება, რომლის კონტროლი გარედან შეუძლებელი იქნება. ეხლა დავაკვირდეთ შემდეგ რაიმეს. ადრე თუ გვიან ეს მოსახდენი იყო. უბრალოდ თუ გონიერი პოლიტიკა იქნებოდა, მოლაპარაკების გზით აბსოლუტურად ყველაფერი მიღწევადი იყო და რა პრობლემა აქვს ირანს. მოდი ესაც გავარკვიოთ. ირანს უნდა მოიხსნას სანქციები, აღიარებული იქნას მისი ინტერესები და იგი მზად არის ყველაფერთან ერთად ითანამშრომლოს, იმიტომ რომ მან შესანიშნავად იცის, რომ მას არ შეუძლია გაუწიოს წინააღმდება მთელ მსოფლიოსთან დაპირისპირება არავის არ შეუძლია, მათ შორის შეერთებულ შტატებს. მაგრამ რა განცხადებების დღეს შეერთებულ შტატებში ისმით, ნახეთ, 60% არ იღებს ამ ომს, სენატში და კონგრესში განცხადებები კეთდება, რომ ეს არის ტრამპის ომი და არ შედის ამერიკელების ინტერესებში, ამერიკული ინფრასტრუქტურა მთელ აღმოსავლეთში ათეული წლებით აწყობილი იბომბება, როგორც დღეს დაიწერა იმ ბაზებიდან ფაქტობრივად ამერიკელებს რამდენიმე ხნით ადრე საიდუმლოდ ყავთ გაყვანილი ნაწილები, ნაწილი შემდეგ გავიდა, მაგრამ ისინი ემზადებოდნენ ამ ომისთვის. თქვენ ნახეთ ჩემს გვერდზე იდო ამერიკის ოფიციალური სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება, რომ ისინი მთელი აღმოსავლეთიდან ამერიკელებს სასწრაფოდ სთხოვეს, რომ დატოვონ ეს ყველაფერი, მათ შორის საუდის არაბეთი, ეგვიპტე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ქვეყანა არ არის დარჩენილი. საუდის არაბეთში იცით ამერიკის საელჩო დაიბომბა. რატომ ამბობ ამას მე? ხალხი, რომელიც მზად არის მოკვდეს თავისი რწმენისათვის და თავისი ქვეყნისათვის, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ შეიძლება მოერიო ამ ხალხს? საქართველოში თუ ქართველების საკმაო ნაწილი არსებობს, რომელიც მზად არის მოკვდეს თავისი სარწმუნოებისთვის და ქვეყნისთვის, მითხარით ამ ხალხს როგორ უნდა მოერიოს? როგორ უნდა მოერიოს ის საცოდავი 1995 წლიდან შექმნილი ეს NGO-ები, ეს ჭრელა პარტიები, ეს ნახეთ როგორი ორგანიზებული არიან უკვე, იმიტომ რომ გაცოცხლების შანსი მიეცათ და ამ ხელისუფლებას ცოტა დავასწრებ მოვლენებს, მითიდება მისცენ რომ გააცოცხლოს ეს ყველაფერი და სულაც არ გამოურიცხავ მე რომ ახლო მომავალში მიხეილ სააკაშვილიც გაანთავისუფლონ ციხიდან უკვე მინიშნება გაკეთებულია საკმაოდ ხისტი ფორმით. ეხლა ვიღაც დიდი თანამდებობის ადამიანი იყო ამერიკაში და მაგრა დაახიეს ყურები, კითხრათ სიმართლე და მოვლენათა განვითარებას თუ შევხედავთ, მე ამის თაობაზე ადრეც დავწერე, რომ საქართველოს ძალიან საშიშ ზონაშია, იმიტომ რომ ამ ტიპის კონფლიქტებში რუსეთ-დასავლეთის დაპირისპირებაში, დასავლეთი ამერიკის შეერთებული შტატები, ისრაელი, ირანის დაპირისპირებაში შენ არ შეიძლება იყო მხარე, იმიტომ რომ ერთი ირანი, რომელსაც რა თქმა უნდა ჯერჯერობით არ ჭირდება და ჯერჯერობით პოლიტიკურ მხარდაჭერას, იგივე გაეროს დონეზე, იგივე განცხადებების დონეზე მხარს უჭერს ჩინეთი და რუსეთი, აი რატო არ დაბომბა, ძალიან კარგი კითხვები დასვეს, რატომ ხომ აქვთ ეს რაკეტები, რატომ არ დამბობეს ავიამბზიდები და ასე შემდეგ. ჩემთვის ძნელია სამხედრო სტრატეგიაზე საუბარი, მაგრამ მე პოლიტიკურ შეფასებებს გავაკეთებ. ომი დაიწყო, ირანელები მზად იყვნენ ამ ომისთვის, მართალია ისინი მეორეჯერ მოატყუეს ამ
ბოლო 1 წლის განმავლობაში, ნახეთ, ხამენეის სასახლეში, რეზიდენციაში იყო დანიშნული იმ დღეს თათბირი, რომელ დღეს დარტყმის წინა საღამოს. იმიტომ იყო ბევრი ერთად რომ მოკოდა. ყველაფერი თითქმის შეთანხმებული იყო, მაგრამ მე არ ამგონია, რომ სპარსელები იმდენად მიამიტები იყვნენ, რომ არ ცოდნოდათ რა ხდებოდა და შეიძლებოდა თუ არა თავიდან ბოლომდე ამის ნდობა. მე ვსაუბრობ ფაქტებზე, მეტი არაფერი. და ადრე თუ გვიან რა კი ეს უნდა მომხდარიყო, ირანელები წავიდნენ ამაზე და როგორც აღმოჩნდა, ძალიან მზად დახვდნენ ამ თავდასხმას, თუმცა არც ერთი მიმართულებით ესკალაცია, ანუ მხოლოდ თავდაცვის მდგომარეობაში მოქმედებდნენ, მე გეუბნებით ამერიკელი ექსპერტების შეფასებას არ მოუხდენიათ, ძირითადად მათი რაკეტები არის გადაჭრის, ანუ შეკავების თავდაცვის რეჟიმში მომუშავე და ძალიან ცოტა არის ის დარტყმები, რომლებმაც ფაქტიურად ზუსტად იმუშავა. ყველა ქვეყანას, სადაც შეერთებულ შტატებს ჰქონდა ბაზა და განსაკუთრებით ყველაზე დიდი დარტყმა მიადგა არაბთა გაერთიანებულ ემირატებს იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ თუ გახსოვთ თქვენ, არაბთა ემირატებმა და ისრაელმა დადეს, როგორც ეხლა ხუმრობით ამბობენ, სოლომონის დონის ხელშეკრულება, ფაქტიურად არაბთა გაერთიანებულმა ემირატმა დაუთმო ისრაელის უსაფრთხოების სამსახურს თავისი ტერიტორია, სწორედ გაერთიანებული ემირატებიდან ხდებოდა ყველა საბანკო გადარიცხვები და ყველა იმ ოპერაციის დაფინანსება, რომელსაც ისრაელი აწარმოებდა ირანის წინააღმდეგ, იყო პლაცდარმი იყო და რა გააკეთეს ირანელებმა პირველი დარტყმა მიაყენეს ემირატებს. ცნობილი ალბურჯი ალბათ ფუნქციონერებისთვის უკვე არ ვარ და საკმაოდ დაღუპულია, როგორ ჩანს, ზუსტად ჯერ ოფიციალურად არ თქმულა და დაბომბეს ის ბაზები არა მხოლოდ კატარში და სხვაგან, არამედ სადაც კი იყო ყველგან, მათ შორის დაიბომბა ნატოს ბაზაც. ეხლა საინტერესოა ევროპელების პოზიცია. ესპანეთმა, ნატოს წევრმა ქვეყანამ კატეგორიულად უარი უთხრა შეერთებულ შტატებს მისი ტერიტორიის და მისი ბაზების გამოყენებისა. დისტანცირებულია ამ საქმიდან ევროპის ყველა დიდი ქვეყანა. ნატოს გენერალურმა მდივანმა გააკეთა განცხადება, რომ ნატო არავითარ შემთხვევაში ამ კონფლიქტში არ ჩაერევა. ერთადერთი იმიტაცია მხარდაჭერისა გააკეთა სტარმერმა, ბრიტანეთის პრემიერმა, უმნიშვნელო რაოდენობის თვითნავი აფრინდა და ასე შემდეგ. მოკლედ ბრიტანელებს როგორც შევიათ, რატომ ევროპას არ უნდა ამ საშინელებაში მიიღოს მონაწილეობა, დიდი ჭკუით არ გამოირთვება, მაგრამ ეს ნამეტანის სახიფათოა მათთვის. სახიფათოა პირველ რიგში, რომ სერიოზულ ესკალაციაში გადასული ეს კონფლიქტი დღეს $700 გახდა, 1000 კუბომეტრი ბუნებრივი აირი, ორმუზის ყურეში პრობლემებია და მოგვარებული არაფერია და საწავა ნავთობის ფასი არავინ არ იცის, ევროპის ეკონომიკას უბრალოდ დაანგრევს. ეს ერთი. მეორე, ფაქტობრივად პროცესი არ შეჩერდება. დააკვირდით ამერიკის პრეზიდენტის სახეს. დარტყმის დღეს, სადღაც შუა დღის უფრო მეორე იქეთ ამ მხარეს, ანუ უფრო საღამოსკენ, ტრამპმა განაცხადა, რომ რა კი ირანელებმა შეგვატყობინეს, რომ მზად ვართ მოლაპარაკება, გვინდა მოლაპარაკება, მე თანახმა ვარ.
ამის შემდეგ გამოდის უშიშროების საბჭოს თავმჯდომარე ლარიჯანი, რომელიც ხამენეის ერთ-ერთი ყველაზე დაახლოებული და ძალიან საყრდენი ადამიანი იყო, სხვათა შორის პროფესორია და კანტისტია და ძალიან ძლიერი მეცნიერია. მან თქვა, რომ ირანის და დღესაც გაიმეორეს ირანელებმა ლარიჯანის სახით, რომ არანაირი მოლაპარაკებას ამერიკელებთან არ აპირებენ, რადგან აქვთ მწარე გამოცდილება და ისინი გააგრძელებენ თავდაცვას. სად რასაც მე ვხვდები, რა ხდება? პირველი ტალღა გადავლილია. დღეს დასრულებული უნდა იყოს ომი და ირანი უნდა იყოს განადგურებული. ესა, იმიტომ რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს ვერავითარ შემთხვევაში არ აქვს საშუალება, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში იომოს თავისი ქვეყნიდან 1000-ობით კილომეტრის მას. უბრალოდ ლოგისტიკა ჩააყენებს უკიდურეს მდგომარეობაში. ისრაელის დამოუკიდებელი ძალები არ ეყოფა ამას. არ იფიქროთ, რომ ისრაელს ატომური იერარქია აქვს და გამოიყენებს. არა, პაკისტანმა სრული მხარდაჭერა აღუთქვა ირანს და პაკისტანსაც აქვს ბირთვული იერარქია და საკმარისია ისრაელმა ხელი გაატოკოს და ისრაელისგან არაფერი არ დარჩება. კი ხედავთ, ირანი 95 მილიონია, უზარმაზარი ტერიტორია, შეხედეთ რუკას და ნახეთ ისრაელი რამხელა, მისი 9 მილიონი მოსახლეობით, ამიტომ ამ თამაშებზე გათვლა ისრაელს ვერ ექნება. მაგრამ არის სხვა რამ. გამოცხადდა ჯიხადი, ფაქტობრივად საღვთო ომი ამერიკელების წინააღმდეგ და აქ არის მთავარი რამ, რომელიც ახლა მე მხოლოდ ჩემს შეფასებას გაძლევთ. ამ საქციელით, რაც მოხდა ირანზე თავდასხმა, კარგი იყო, ცუდი იყო, კიდე გეუბნებით, ეს არასერიოზული საუბარია. ტრამპის ამ საქციელმა ამერიკის შეერთებული შტატების როგორც დღესდღეობით მაინც ყველაზე ძლიერი სახელმწიფოს იმიჯი საშინლად დააზიანა. გამოდის, რომ ამ ქვეყანასთან მოლაპარაკებების პროცესი აწარმოო ნიშნავს წყლის ნახვას. ეს მთავარი დასკვნა გამოიტანა მთელმა მსოფლიომ, იმიტომ რომ რა გამოდის, ყველაფერზე დათანხმდნენ და მაინც მოხდა თავდასხმა. ესე იგი, დიპლომატია, როგორც ასეთი, შეერთებულ შტატებთან არის აბსოლუტურად არაეფექტური საშუალება საკუთარი ინტერესების დაბალანსებისა და ეს არის პირველი ყველაზე დიდი დარტყმა შეერთებული შტატებისთვის, რასაც ტრამპმა მიაღწია. ტრამპის გათვლა, როცა შენი ქვეყნის სამხედრო, უპირველესი სამხედრო გეუბნება, რომ ვერ შევძლებთ ამას, არ გვეყოფა რესურსი და შენ მაინც აკეთებ, ეს უკვე სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართული ნაბიჯია და ამერიკული განწყობები დღეს არის ამერიკული განწყობები ამ ამბების შატყვის მერე იქნება ანტიტრამპისტული, მას სასამართლოებლის და აუცილებლად იმპიჩმენტი ელის. გამოვა არ გამოვა სხვა საქმეა, მაგრამ დააკვირდით ამერიკულ წყაროებს. მე ძალიან ინტენსიურად ვადევნებ თვალყურს. ფაქტობრივად ყველა ის უპირატესობა, რომელიც დემოკრატებთან ჰქონდა, ტრამპს და მის ჯგუფს, დღეს საშინელ მდგომარეობაშია. ეხლა რა გამოდის, მან ბოლომდე უნდა მიიყვანოს ეს საქმე, ხო? ანუ გაანადგუროს ხასოსო. ირანის დამარცხება არ გამოვა. რჩება ერთადერთი გზა, შეერთებულმა შტატებმა უნდა გაანადგუროს ირანი. ნათანიაჰუს შენიშვნებს თუ შევხედავთ, სწორედ ამას ითხოვდა, თანაც ნათანიაჰუ ეხლა როცა მე ვნახე ის პირდაპირი გადაცემა იყო რომელიღაც საინფორმაციო ებრაულ წყაროში, სადაც ნათანიაჰუ პირდაპირ იჯდა და წამყვანმა კითხა, რომ მართალია ორო თქვენ ჩაითრიეთო ამერიკული შეერთებული შტატებიო ამ პროცესშიო. ნათანიაჰუ იმდენად ცხადი სახით და ან კაფიოდ გამოხატა, თან გაიცინა ამაზე. და მერე გააკეთა განმარტება უკვე დღეს მე ვნახე სულ ახლახან სანამ გადაცემა იქნებოდა, რომ მე ვეუბნებოდი თუ დაიწყებ ამაზო,
მაშინ უნდა გავანადგუროთო ისა. გამოვიდა განადგურება 3 დღე გავიდა ამის შემდეგ. განადგურება არ გამოვიდა. ცოტა უფრო სხვა სიტუაცია. ფაქტობრივად ახლო აღმოსავლეთში ამერიკელების დომინირებული მდგომარეობა დადგა დარტყმის ქვეშ და ამერიკელები იძულებული არიან გავიდნენ იქიდან. იმიტომ რომ არავის უსაფრთხო ანუ არც ერთ ამერიკელ სამხედროს თუ იქ იმ საელჩოების თუ რაიმე თანამშრომელს შანსი არ აქვს რომ უსაფრთხო მდგომარეობაში იყვნენ. კარგია ეს ამერიკისთვის თუ არ არის კარგი. თქვენ თვითონ შეაფასეთ. მე უბრალოდ ავწევ მდგომარეობას. შემდეგ სპარსეთის ყურის უმდიდრესი საემიროები. კატარი აიღეთ, ომანი აიღეთ, არანორმალურ ფულში მყოფი და ამ დროს მარიონეტები, რომლებიც ფაქტობრივად ლეგიტიმაციის გარეშე მართავენ ამ წარმონაქმნებს, არც კატარის ემირს, არც ომანის, არც იქეთ, არც აქეთ, არანაირი ის ლეგიტიმაცია, რასაც არჩევანი ქვია, რასაც რაღაც სამართლებრივი რომ იტყვიან გადაცემა ქვია ხელისუფლებისა და ასე შემდეგ არ გააჩნიათ და ამასთანავე იყვნენ ამერიკელების ყურმოჭრილი მონები და ყველა ეს ქვეყანა დაიბომბა ერთი ქვეყნის მიერ და რა გააკეთეს ამათმა განცხადება გააკეთეს რომ ჩვენ ერთობლივათო შეუტევთ ირანსო ვერაფერს ვერ შეუტევენ ამიტომ ადგნენ და 4 საემირომ უშუალოდ მიმართა პირველ რიგში არაბთა გაერთიანებულმა ემირატებმა მოსკოვში რუსეთის პრეზიდენტს რომ თხოვოს ირანს ნუღა დაარტყამს ამ ემირატებს, რადგან მათ არ აქვთ რაიმე მიზნები ირანის საწინააღმდეგოდ. გვიანია უკვე. გვიანია იმიტომ რომ მორწმუნე ადამიანები, ეხლა კიდე გეუბნები, თუ თქვენ მორწმუნე ხართ და მართლმადიდებლობის მართლა აი სულში გიზით ეს, თქვენ კარგად უნდა იცოდეთ რამხელა ძალა უფლის წმენა და მამ რწმენის სახური თუ გნებავთ ეკლესია. პრობლემებია შიგ არ არის პრობლემები, ახლა არ ვეხები, ხო? წარმოიდგინეთ თქვენ ქართველი ხალხი, მე არ მინდა ამის წარმოდგენა, იმიტომ რომ ძალიან ცუდი იქნება ყველასთვის, ვინც კი ამ ყველაფერზე, ანუ მართლმადიდებლობაზე ხელს აღმართავს, თუმცა ქართველების სამარცხვინოდ უნდა ვთქვა, რომ 33 წელია თქვენ დაუშვით ის რომ მართლმადიდებლობას არარაობები შეურაცხყოფას აყენებენ და თქვენ საკმაოდ დიდი ნაწილი მხარს უჭერთ ამ არარაობებს და დაძდებთ ამ ვითომ ბელადებს და ლამის ქვეყანა თავზე დაგვენგრეს. 90 მილიონზე მეტ ქვეყანაში, სადაც ძირითადი ნაწილი სწორედ იმ შიიზმის მიმდევარი არის, მათთვის მოწამეობრივი სიკვდილი არის არანორმალური ბედნიერება. არა მარტო მოკლული უმაღლესი სასულიერო პირი თავის შეწირვას ამ ყველაფერზე ბედნიერებად არ იქვამს, რიგითი შიიტებიც ამას არ იქვამს. ეხლა რა გავაკეთო, მე ცუდები არიან, ცუდად ფიქრობენ, არ იქა დასავლეთი რა კარგია, ამაზე ვისაუბრო. ანუ გავხდე სრულყოფილი, ჩამოყალიბებული კრეტინი, რა კრეტინებსაც ჩვენ უსვენთ იმ კანალიზაციის ტელევიზიებში და იმ უზრდელობაში, რასაც ვხედავთ სოციალურ ქსელებში. მაგრამ ხასუსვამ, კიდე გეუბნებით, მე ვთქვი და ვიმეორებ, ძალიან კარგად ვიცი რას ვაკეთებ. 83,000 კაცი და კიდევ მეტია ზოგჯერ და ასე შემდეგ, ზოგჯერ ნაკლები, რა მნიშვნელობა, 10,000-ზეა საუბარი. როცა ისმენს და იქ 150 და 200 და 300 კაცი
უბრალოდ დეგენერატია, ჩამოყალიბებული. მე ჩემი პასუხისგებლობა მაქვს თქვენ წინაშე. მე დღესაც გეუბნებით არასტანდარტულ რამეებს, იმიტომ რომ ვითარება ასეთია. შეუძლია თუ არა საქართველოს დღეს იყოს მხარე და საკუთარი ტერიტორიები და აეროპორტები დაუთმოს ამერიკელებს ირანთან საბრძოლველად. ჩვენ ჯერ არ ვიცით როგორ განვითარდება მოვლენები. მაშინ ეს მე სრულიად არ იყო დაწყებული ეს მოვლენები, როცა თქვი რომ საქართველო იქნება პირველი დარტყმის ქვეშ. ალიევს რატომ ეყო ჭკუა და სასწრაფოდ განაცხადა, როცა თბილისში ამერიკული თვითმფრინავი ორჯერ თუ სამჯერ დაჯდა. აზერბაიჯანის ტერიტორია არ იქნება ირანის წინააღმდეგ გამოღებული. რატომ? ემირატები, კატარი, ომანი, ბაჰრეინი, ესე როგორ დაიბომბა თქვენ? შეიძლება ამ კანალიზაციის ტელევიზიებით კარგ ინფორმაციას ვერ იღებთ, მაგრამ რამხელა ზარალია, იცით? და აზერბაიჯანი, რომელმაც ისე წავიდა მისი საქმე, რომ სამხრეთ კავკასიაში ყველაზე დომინირებული სახელმწიფო გახდა, საოცარი აფეთქება აქვს დემოგრაფიული, იშვიათი, ყველა პრობლემა გადაჭრა ირანის რაკეტების დარტყმის ქვეშ აღმოჩნდება? ალიევს ეყო ამის ჭკუა და თქვა არაო, თუმცა იქ ვიღაცები რაღაც დამოუკიდებელ სამხრეთ აზერბაიჯანის სახელმწიფოზე ლაპარაკობენ და ასე. ეს ყველაფერი არის თითიდან გამოწვეული რაღაცეები. შეუძლებელია ირანი ან განადგურდება, ან და ის არ დაიშლება, იმიტომ რომ მას უბრალოდ ვერ დაშვით. ხასუსამ კარგად წარმოიდგინეთ 90 მილიონიან ადამიანს, რომელიც მზად არის რომ იომოს, უნდა გაანადგურო, მაგრამ შენც ხო ნადგურდები, რომ გაანადგურებ. შენ ვინ გაპატიებს 90 მილიონის განადგურებას? სხვა დროა, სხვა შეხედულებათა სისტემაა, მაგრამ საშიში ეს სისტემა იმითი არის, რომ ძველი არსებული მსოფლიო წესრიგის სრული რღვევა ხდება და ახალი ჯერ ჩამოყალიბებული არ არის. ახალი ჯერ ვერ ჩამოყალიბდება, იმიტომ რომ საბოლოოდ გარკვეული არ არის მსოფლიოს მთავარ მოთამაშეებს შორის ვინ მიიღო რაიმე უპირატესობა ამა თუ იმ სტრატეგიულ გეოსტრატეგიულ სივრცეში. ჯერჯერობით არაფერი ცნობილი არ არის. ამიტომ საუდის არაბეთი, ემირატები, ბაჰრეინი, კუვეიტი, ომანი, კატარი, სირია, ერაყი ყველა არის დარტყმის ქვეშ. ეხლა კარგად ჩახედეთ შიიტებს, რომლებიც მრავლად არიან, აი ამ 12-ეული შიიტები, იმიტომ არის შიიზმის სხვა მიმართულება, რომელიც რამდენადაც მახსოვს 7 იმამზე არის აგებული და უпроსტად 7-მდე იმამზე და მერე გაგრძელებებია ცოტა სხვანაირი, მაგრამ ამაზე ჯობს რომ ირანისტებმა ისაუბროთ. ჩვენ იმისათვის რომ პროფესიული განათლებიდან ამოვარდნილი საქართველო ილუზიებს, სისულელეებს არ აყვეს, ჩვენ გვჭირდება პროფესიონალი ირანისტები, ჩვენ გვჭირდება პროფესიონალი იგივე ამერიკანისტები, იგივე რუსისტები, რომლებმაც იციან ეს სამყარო, ჩინოლოგები და ასე შემდეგ, არაფერი არ ვიცით, გარდა პრიმიტიული, აი იდიოტიზმამდე დასული უმეცხრებისა, რომელიც ბოლო 33 წელი ამ ვითომ ევროპული ორიენტაციის ხალხმა დაამკვიდრა საქართველოში 3 ქართული არალეგიტიმური დანაშაულის გზით მოსული ხელისუფლების პირობებში. ისე როგორც შევარდნაძის ხელისუფლება იყო აბსოლუტურად დამნაშავე და არალეგიტიმური, ისეთივე დამნაშავე და არალეგიტიმურია ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება და ისეთივე დამნაშავე და არალეგიტიმურია ქართული ოცნება
თავისი ხელმძღვანელის ჩათვლით. ეხლა არის აბსოლუტურად ურთულესი ეტაპი, ჩვენც სიახლოვეს არავინ არ იცის როგორ განვითარდება მოვლენები, მაგრამ მოვლენები რომ მარტივად არ განვითარდება, ეს თავისთავად ცხადია სახეზე. ეხლა ჩვენ გვმართებს ერთი რამ, ზუსტად უნდა ვიცოდეთ ყოველდღიური მოვლენების განვითარება, ის რაც პროფესიულ დაკვირვებას მოითხოვს, რომ ვიყოთ დისტანცირებული ყველა ამ პროცესისგან, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვენი დაპირისპირება და ისტორიული პარალელების კეთება ეს გაუნათლებლობის შედეგია. 21 საუკუნის სხვა კოორდინატთა სისტემა, ისტორიული ტრანსლაცია წარსულისა დღევანდელობაზე არის არა მარტო გაუნათლებლობის, არამედ უვიცობის შედეგი, უმეცრების შედეგი. იმიტომ საუბრობ მე და იმიტომ არის რომ ვიტანი 200 თუ 250 აბსოლუტურად არარაობის შემოხტომებს, რომ გაცილებით დიდი მისია, იმიტომ რომ 10,000-ობით ადამიანის საღი ქართველი დგას ამ ქვეყანაში ჯერ კიდევ ძალიან შეურაცხყოფილი, ძალიან დამცირებული ამ პარაზიტი ხელისუფლებების მიერ და მე ახლა მინდა გადავიდე საშინაო საქმეებზე და დავაკვირდეთ. ქართველთა დიდი გაერთიანების შესახებ თქვენ იცით. ჩვენი მიზნების შესახებ იცით, ჩვენ გვინდა ყველა საღი ადამიანი დავრაზმოთ ამ ქვეყნის ირგვლივ. ჩვენ პარტია არა ვართ და ხმები არ უნდა მოგცეთ და რაღაც მოძრაობა. დრო ცოტა დარჩა. გეუბნებით. დააკვირდით ამ ხელისუფლების საქციელს, როგორ ნელ-ნელა კვლავ გააცოცხლა ის, რასაც კოლექტიური ნაცმოძრაობა ქვია. ოღონდ თავისი თავი შეინარჩუნონ და ყველაფერზე წამსვლელი არიან, თითი დაუქნიეს, მაგრა დაუქნიეს თითი. კიდე გეუბნებით, ეხლა ვერ გეტყვით, საიდან რა ვიცი, ვერ გეტყვით, მაგრამ მაგრა დაუქნიეს თითი. წინადადებაც მიცემული აქვთ, რომ გაათავისუფლონ სააკაშვილი. ახლა მე გეკითხებით ელემენტარულ რაიმეს. თუ ქართველებს შორის, იმ საქართველებს შორის არ არის ორგანიზაციული სტრუქტურა, არ არის ურთიერთთანამშრომლობა, არ არის ურთიერთკავშირი, ეს ყველაფერი ფაქტის წინაშე რომ დადგება და ორგანიზებული ერთი ძალა იძულებულია დაიხიოს უკან, იმიტომ რომ დიდხანს არავინ არ გააჩერებს ამოცნებას ხელისუფლებაში. რატომ? ვინცა მოგიყვანა, ის არის შენი უფროსი. შენ ადექი და მოატყუე ქართველი ხალხი. გამოუშვებენ ამას და ეს ხო ხედავთ, ორგანიზებული არიან, ესე იგი ახალგაზრდებაში ამდენი წელწადი, 12 წელწადი, 13 წელწადი აპარპაშა ამ ხელისუფლებამ ეს ძალები აპარპაშა მხოლოდ იმიტომ, რომ საყრდენი იყო მისი ხელისუფლებაში ყოფნისა. ეხლა საგარეო პირობები იცვლება, ეხლა მოთხოვეს უკვე და ეს ორგანიზებული ძალა რო გამოვა, თქვენ რაც იზამთ ეხლა? რაც იზამთ არაორგანიზებული, ერთმანეთთან კავშირდაკარგული ხალხი, იმიტომ შქარობთ ჩვენ და იმიტომ გეუბნებით, ძალით ვერ დაუდგებით ამ ქვეყანას, შიგნიდან უნდა გინდოდეს ამ ქვეყნის გვერდით დგომა. მობრძანდით ქართველთა დიდ გაერთიანებაში და ჩვენ მოვალ სად? არ დარჩეთ პირში ჩალა გამოვლებული. იმიტომ რომ არანაირი სხვა ორგანიზაციული სტრუქტურა ვერ დააკავებს იმას, რასაც ეს დღევანდელი ხელისუფლება გააკეთებს იმ ხალხის მიმართ, რომელიც დღეს ვითომ ციხეში ყავს დაჭერილი. ჯერ ფული გადაუხადა უამრავი და აფინანსა, მერე ციხეში დასვა, ეხლა გამოუშვებს და ისევ ჩვეულებრივ რეჟიმში გაგრძელდება ყველაფერი. ამიტომ იფიქრეთ ყველაფერი, რატომ
წამოვწიე ეს საკითხი მე საგარეო მდგომარეობა როგორ განვითარდება უაღრხლოს დღეებში ვერავინ ვერ იტყვის ამას მით უმეტეს ვერ იტყვის ერთი თვის მერე მე პროგნოზისტი არ გახლავართ მე ავწერ სიტუაციას მე გეუბნებით ისეთ ინფორმაციას რომელიც სხვაგან თქვენ ვერსად ვერ მიიღებთ ამას აქედან გამომდინარე როგორადაც არ უნდა განვითარდეს მოვლენები მთავარი არის საღი ქართველების შეკრული ქსელი არსებობდეს მთელ საქართველოში იმიტომ რომ ჩვენ მერე საშუალება გვექნება ვიმოქმედოთ იმის და მიხედვით როგორი იქნება სიტუაცია თორე თქვენ დადგებით ფაქტის წინ ისე მოგიბრუნებენ იმ წინა ხელისუფლებას ვითომ არაფერი რადგან ხელისუფლება რომელიც დღეს არის სკამს ეძებს რომელ სკამზე დაჯდერ როდესაც შენ სკამს ეძებ შენ ყოველთვის შეცდომას უშვებ იმიტომ რომ ყველაზე კარგია როცა სკამს არ ეძებ და შენი პროფესიონალიზმი შენი პასუხისგებლობა კარნახობს იმას რომ ამ შენს არადაპირისპირებაში მხარე არ უნდა იყო ყველასთან უნდა ითანამშრომლო რადგან ეს შენ არ გეხება მაგრამ შეგეხება შენ ვერასდროს ვერ იქნები კატარივით მდიდარი ანდა თუ გნებავს იმიტომ რომ გამოდის რომ ჭკუა არ ყოფნის თორე კატარზე მდიდარიც ვიქნებით და უფრო მეტადაც ვიქნებით მაგრამ ნახეთ სპარსეთის ყურის შორი ახლო და თუ გნებავთ ყურესთან მდებარე უმდიდრესი ემირატები რომლებიც უბრალოდ მარიონეტული წარმონაქმნები იყვნენ რა დაემართათ ეხლა მე გეკითხებით მარიონეტულ საქართველოს აქვს თუ არა შანსი ქართული სახელმწიფოს შენარჩუნების გლობალური გადაწყობა როგორ მოხდება თუ შენ ასეთ მდგომარეობაში ხარ უსუსურ მდგომარეობაში მაშინ ყველაფერი დამთავრდება ტრაგედიით და მე სწორედ იმიტომ საუბრობ იმიტომ ვუძლებ და არა მაქვს არაფერი გასაძლები იმიტომ არ მიმაჩნია არაფრად ეს ნაგავი რომელიც თითქოს თავს მესხმის და რაღაცას ჩემთვის ყველაზე ძვირფასია ის რომ 10,000-ობით ადამიანი უსმენს და რაღაც მცირე რიცხოვან ნაგავს მე გავუძლებ თავარია კარგად ვიფიქროთ რა ხდება კარგად წარმოვიდგინოთ რა ხდება სასწაული რაღაცა ხდება ფაქტიურად ჩვენ ძალიან დიდი ომის წინაშე ვდგავართ თუმცა ღმათა ვარ დარწმუნებული რომ ომის წამომწყებების დღევანდელი გადასახედიდან გამარჯვების შანსი ფაქტობრივად მიზერულია დავაკვირდით მოვლენებს ხვალ ჩვენ ქართულთა დიდი გაერთიანების ოფისიდან გვექნება გადაცემა ხუთშაბათ 9 საათზე ან 21 საათზე ჩემი გადაცემა იქნება და შაბათს 21 საათზე კიდე ჩემი გადაცემა იქნება. ეხლა მე მეც არ შეგაწყენთ თავს, წარმატებებს გისურვებთ, ხნეობას გისურვებთ, საღად ძალიან პრაგმატულად და ძალიან ცივი გონებით აზროვნებას გისურვებთ, თუ რამხელა საფრთხის წინაშე ვართ. ირანში განვითარებული მოვლენები ბოლო 3 დღე რომელსაც ჩვენ ვაკვირდებით მიანიშნებს იმას რომ ჩვენ სხვა კოორდინატთა სისტემაში გადავედით და ერთადერთი წყარო რაზეც შეიძლება ქართული უსაფრთხოება და ქართული სახელმწიფოს მომავალი დაეყრდნოს ფუძვეთ ეს არის ქართველების გონიერება მათი პროფესიონალიზმი მათი პოლიტიკური პასუხისგებლობა და პოლიტიკური პროფესიული აზროვნების უნარი. სხვა გზა საქართველოს არ აქვს. მიაქციეთ ყურადღება. განმეორებით შეიტანეს რუსეთთან შეერთების მოთხოვნა ცხინვალის რეგიონმა და აფხაზეთმა, იქ გაგაუზიამ, იქ დნეპრისპირეთმა და ასე შემდეგ არ მაინტერესებს სხვები, მე გეუბნებით თქვენ როგორ ფიქრობთ ეს თემა შემთხვევით წამოიწია?
ქართველებს დასასრული გარანტირებული აქვთ, თუ ისინი ამ მძიმე პოლიტიკურ ვითარებაში სწორ გზას ვერ მოძებნიან და პოლიტიკური მარცხის შედეგად საერთოდ პერსპექტივას დაკარგავენ და დემოგრაფია თუ არაფერს შევცვლით ამ ქვეყანაზე, ისედაც რომ მოგვიღებს ბოლოს, ეს თავისთავად ცხადია. ხაზს უსვამ, სულ ბოლო პერიოდში ცხინვალის რეგიონმა და აფხაზეთმა განმეორებით შეიტანა რუსეთთან შეერთების განაცხადი. ეხლა რა ვქნათ ჩვენ იმ სიაფანტ ხალხს, რომლებიც პარლამენტის წინ რაღაცას გარედაკვეთით აკეთებს და დაბინძურობს სოციალურ ქსელში, გადავაყოლებინოთ ეს ქვეყანა, თუ რა გავაკეთოთ? მითხარით, არჩევანი ქართველებზეა. არჩევანი არის მხოლოდ ქართველებზე, სახ ქართველებზე, თორემ მაგათ არჩევანი გაკეთებული აქვს, ეს ქვეყანა კაიხანია გაყიდული აქვს. დიდი მადლობა რომ მოსმენდით ჩემს გადაცემას, მე თქვენს წინაშე უდიდესი პასუხისგებლობა მაქვს, დროებით დაგემშვიდობებით, მხნეობას გისურვებ და ღმერთი იყოს ჩვენი შემწე ამ წმინდა საქმეში. კარგად ბრძანდებოდეთ.